Молдивард საქართველო უპირველეს ყოვლისა ამ ლოზუნგით რესპუბლიკის მოედანზე მასშტაბური აქცია გაიმართა წინ დიდი ევროპული ოჯახისკენ ღირსეული ნაბიჯებით და ქართული ეროვნული იდენტობით. Ეს გზავნილები გახმოვანდა აქციაზე. Республикис მოედანზე შეიკრიბნენ ისინი, ვინც ეწინააღმდეგებიან მეორე ფრონტს, რადიკალიზმს და ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლას. Ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო, ჩვენი საქართველო. Რა გინდათ? Რა დაგიშავათ ამ დალოცვილმა მხარემ? Шекрабис мизанидам товари саткмали акции сертертма организаторма амцерилит ткваромлшиц республикис мойданзе шекрабилебис позициеби иго тавмокрели отхонеб шориса националури модраобис мртвелобис периодистви шесабамиси политикури шефесебис мицема да лгбт пропагандис акцзалва матиткмит канони ყველა ადამიანის მიმართ თანაბრად უნდა აღსრულდეს კანონი ყველას მიმართ თანაბრად აღასრულოს მიუხედავად პოლიტიკური სექსუალური თუ სხვა ორიენტაციისა Чуен канонис цинаше аравис привилегиебс арцнобт. Чуене гадацкветилеба ром поляризациииса да политикури кризиси шептхваши картвел хахс плебисцити гзит азнис гамохатви шесазлеблоба миецес. Рата революциеби да дестабилизация да тавс мохвеули маеднеби да сва квекнис омши чартва. Чуени небис сацинаагмдегот. Дааносебули ареулоба хелисуфлебис заладобреви цула. Ერთმანეთთან დაპირისპირება რო არ მოხდეს, აი ამიტომ, აი ესო თავიდან ავიცილოთ. მთავარი გზავნილი მშვიდობა, მშვიდობა და კიდევ ერთხელ მშვიდობა. დამთავრდეს მანიპულაცია და ხალხის სახელის გამოყენება. მიმართავთ გაჩვეთილ პოლიტიკოსებსაც, NGO-შნიკებსაც, არასამთავრობო ორგანიზაციებსაც, რომ შეეშვან ხალხის სახელით ლაპარაკს. Трибунидан политикосებს საერთაშორისო პარტნიორებსა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს მიმართეს. Ნურავი ნისაუბრებს ხალხის სახალით, რადგან დამოუკიდებელი საქართველოს შიდა საქმეებში ჩარევა ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას აფერხებს. Ასეთი იყო გზავნილი. Ქართული ხალხი მისი აპოლიტიკური ნაწილი არ ემხრობა რადიკალიზაციას პროცესების და ქართული ხალხი ამას არ დაუშვებს. ყოველ შემთხვევაში ის საზოგადოება, რომელიც დღეს შეიკრიბა დედაქალაქის შუაგულში, ასევე ჩვენ მოვითხოვეთ Пативисцес, ყველა საერთაშორისო მოთამაშემ საქართველოს სუვერენიტეტს. Პირველი რესპუბლიკის მოედანი და მიმდებარე ტერიტორია შეკრებილებს სრულად ჰქონდათ დაკავებული. Წვიმიანი ამინდი მოქალაქეებისთვის შემაფერხებელი ფაქტორი არ აღმოჩნდა. Თუ მეგობრობა უნდა ვიყო თანაბარი, ქართველი ხალხი უღელს არ დაიდგამს, ქართველი ხალხი თავისუფლების მოყვარეა, ამან გადაგვარჩინა დღემდე მოგვიყანათ. ირჩები საკითხი იყო და იმიტომ მომეწია. Თუ რამე შეეჭვებარებოდა რომ საქართველოს მაინც დიდი ნაწილი ერთად იყო, აი ეს დავინახე და ძალიან ამაღლებული გრძნობებით ბრუნდები სახლში. მე ვდგევარ იქ სადაც ჩემი ხალხი დგას. ქართველები, ქრისტიანები ერთად შევიკრიბეს რა. Да ის რაც არ არის, მისაღები რომ არ მივიღებთ იმას. Да ვიმზადოთ ბოლომდე. საქართველო უპირველეს ყოვლისა გიაგა ჩეჩილაძისა და ზაზა პაპუაშვილის მიერ ორგანიზებული აქციის მთავარი გზავნილი იყო. პირველი რესპუბლიკის მოედანზე იდგა ის, ვინც მათივე თქმით ეწინააღმდეგება მეორე ფრონტს, რადიკალიზმს, ნაციონალური მოძრაობისა და მისი სატალიტი პარტიების რეინკარნაციის მცდელობის პროცესში, გარეძალების ჩართვას ეკლესიის წინააღმდეგ მიზანმიმართულ ბრძოლასა და ცალკეული პარტნიორების მხრიდან ქვეყნის შიდა საქმეებში უხეში ჩარევის მცდელობას.